ახლა გვაქვს საინტერესო ჩართვა და შეგვიძლია ჩვენს მაყურებელს შევთავაზოთ ეს ჩართვა, ეს უკვე უკავშირდება ბავშვთა დაცვის დღეს. ამ დღესთან დაკავშირებით საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კომპანია GM Pharma ტრადიციული იყო და მან ძალიან საინტერესო და სასარგებლო შეთავაზებით შეხვდა, ასე ვთქვათ, თავის დამთვალიერებლებს. ამჯერად რა შეთავაზება აქვს GM Pharma-ს ბავშვებისთვის საყვარელ ვიტამინებსა და მინერალებზე? ამას ჩვენი ჟურნალისტი გვანცა ფიცხელაური გვეტყვის, რომელიც ახლა PSP-ს აფთიაქიდან ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გვანცა, ყურადღებით გისმენთ, გვაინტერესებს ძალიან ეს ახალი შეთავაზებები სპეციალურად ბავშვებისთვის. დღე მშვიდობისა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, დიახ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ბავშვთა დღესთან დაკავშირებით PSP-ში მოსულ მომხმარებლებს GM Pharma საბავშვო ვიტამინებსა და მინერალებზე 1+1 შეთავაზება დახვდებათ, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი სააქციო პროდუქტის შეძენისას მომხმარებელი იგივე დასახელების მეორე პროდუქტს მიიღებს საჩუქრად. უფრო დეტალურად თუ რომელ პროდუქტებს ეხება ეს აქცია და როდემდე შეგვიძლია ამ შეთავაზებით სარგებლობა, ამის შესახებ უკვე მოგვიყვება ჟანა მაღლაკელიძე, რომელიც გახლავთ საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანია GM Pharma სააფთიაქო გაყიდვების მენეჯერი. ჟანა, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ვისარგებლებთ თქვენი ეთერით და ჩვენს პატარებს გულითადად ვულოცავ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს. რაც შეეხება შეთავაზებებს, ვიდრე შეთავაზებებზე ვისაუბრებ, მინდა ორი სიტყვით კომპანიის შესახებ უთხრა ჩვენს მოსახლეობას. GM Pharma ეს გახლავთ 100%-ით ქართული ინვესტიციით დაფუძნებული საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კომპანია. ჩვენი მედიკამენტები და ბიოლოგიურად აქტიური დანამატები იწარმოება დასავლეთ ევროპის ქვეყნების და საქართველოს GMP სერტიფიცირებულ საწარმოებში. ჩვენ ვაწარმოებთ თითქმის ყველა ასაკობრივ კატეგორიისთვის ფარმაცევტულ პროდუქტს, მათ შორის საკმაოდ ვრცელია პედიატრიული ჩამონათვალი და სწორედ ამიტომ ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით ჩვენ მოუმზადეთ ჩვენს ერთგულ მომხმარებლებს სააქციო პროდუქტების ჩამონათვალი 1+1 აქცია ჩვენს პედიატრიულ ბავშვთა პროდუქტებზე 5 ივნისის ჩათვლით. დავიწყებ დეტრივიტის ხაზით, ეს გახლავთ დ ვიტამინი, რომელიც გვაქვს როგორც საბავშვო ჩვილ ბავშვთა ასაკიდან, ასევე მოზრდილ ასაკობრივ კატეგორიაშიც, მაგალითად დეტრივიტი დროპსი, დეტრი დროპსი, რომელიც გამოიყენება ჩვილობის ასაკიდან, მას საკმაოდ სასიამოვნო ატმის გემო აქვს, ამიტომ ჩვენ პატარები არ აპროტესტებენ ამ ფორმით ვიტამინის მიღებას. შემდეგი პროდუქტი გახლავთ დეტრივიტი ჟელი, ეს უკვე როდესაც ღეჭვას წამლობს ჩვენი პატარები, 3 წლის ასაკიდან შეიძლება გამოვიყენოთ, დათუნიას ფორმის ჟელიბონებია, გემრიელი ხილის სხვადასხვა არომატით. დეტრივიტი 1000, 2000 საერთაშორისო ერთეულით, ეს უკვე სკოლის ასაკის ბავშვებისთვის. ერთ-ერთ გამორჩეულ ბრენდზე ვიტყვი, ეს არის ომეგა-3-ის ხაზი. ზოგადად ომეგა-3 პოპულარულ ენაზე მას თევზის ქონსაც უწოდებთ ჩვენ და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პატარების ნორმალური ზრდა განვითარებისთვის, კოგნიტიური უნარების, მეხსიერების, დასწავლის, კონცენტრაციის და ასე შემდეგ. აქ ჩვენ გვაქვს ომეგა-3 ჟელი, რომელიც 3 წლის ასაკიდან გამოიყენება. ეს გახლავთ ასევე დათუნიას ფორმის ჟელიბონები, გემრიელი ჟელიბონები. შემდეგი გახლავთ ომეგა-3 ჯუნიორი, რომელიც 6 წლის ასაკიდან გამოიყენება უკვე და ომეგა-3 დესამზე მინდა ვთქვა და გავამახვილო ყურადღება, ეს არის ორი უნიკალური ნივთიერების ომეგა-3-ის და დ3-ის კომბინაცია ერთ კაფსულაში მოთავსებული. ასევე ვიტამინებსა და მინერალებზეც გვაქვს აღნიშნული აქცია, ეს არის ჟელივიტი, ესეც გახლავთ ჟელიბონები, რომელსაც გემრიელი არომატი აქვს. აუცილებლად მინდა ყურადღება გავამახვილო ლოლიპოპებზე. ვფიქრობ, რომ ჩვენი მოსახლეობა ამას და ჩვენი პატარები ძალიან კარგად იცნობს, ვინაიდან ეს არის განსხვავებული პროდუქტი ვიტამინის და მინერალის კომბინაციით. ორი სახით გვაქვს ლოლიპოპი მულტივიტამინი და ლოლიპოპი იმუნითი ბუსტი. ლოლიპოპი გახლავთ საუკეთესო არჩევანი საშუალება, რომ მიიღოს ჩვენმა პატარებმა სასარგებლო ვიტამინისა და მინერალის კომბინაცია. რაც შეეხება ისმიკიტს, ეს გახლავთ პირის ღრუს პრობიოტიკი და რას ნიშნავს ეს ავხსნი. ძალიან ხშირად არის ხოლმე რძიანები სტომატიტები, განსაკუთრებით ჩვილ ბავშვთა ასაკში რძიანები, ხოლო შემთხვევები ძალიან ხშირია, ასევე სკოლის ასაკის ბავშვებში გვაქვს სტომატიტები. ამ დროს ისმიკიდის მკურნალობის კურსის ჩატარების შემდეგ ჩვენი პატარების პირის ღრუ სრულად იქნება გაჯანსაღებული, მარტივად რო ვთქვათ. რაც შეეხება გასტროენტეროლოგიურ მიმართულებას, აქაც გვაქვს აქციები და აუცილებლად დავიწყებ ლაქტოჯი ქიდსით. ეს გახლავთ სასარგებლო მეგობარი ბაქტერია, რომელსაც დამატებული აქვს ასევე ბ ჯგუფის ვიტამინები და აუცილებლად მინდა მიღების წესზე გავამახვილო ყურადღება. ნახეთ, კაფსულაში მოთავსებულია ბ ჯგუფის ვიტამინი, აუცილებლად უნდა გაიხსნას. ეს კაფსულა და მოთავსდეს ხსნარში, შენჯღრევის შემთხვევაში მიიღოს. ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად, როდესაც პატარებს აქვთ დარღვეული ნაწლავური მიკროფლორა, ზაფხული მოდის და ვიცით, რომ ეს პრობლემები თავს იჩენს, იმატებს, ამიტომ ერთი კოლოფის შეძენის შემთხვევაში მეორე კოლოფს მომხმარებელი საჩუქრად მიიღებს, თუმცა ფლაკონის შეძენის შემთხვევაშიც მეორე ფლაკონს მომხმარებელი მიიღებს საჩუქრად. ასევე კოლერინი და კოლერინი ჰიდროზე გვაქვს ეს შეთავაზება. კოლერინი არის დიარეის სწრაფი კუპირებისთვის გამოიყენება და კოლერინ ჰიდროზე ვიტყვი ვრცლად, ვინაიდან კოლერინი ჰიდრო ასევე ორი უნიკალური ნივთიერების კომბინაცია ერთად და რას აკეთებს? გარდა იმისა, რომ დიარეის კუპირებას ახდენს, მასში არის ელექტროლიტები, რომელიც აღადგენს ჩვენი პატარების ელექტროლიტურ ბალანსს. ვიცით ხომ, დიარეის დროს დიდი რაოდენობით წყალი იკარგება, მინერალები და აუცილებელია, რომ ეს ბალანსიც იყოს შევსებული. ამ შემთხვევაში კოლერინი ჰიდროს შემთხვევაში ერთი კოლოფის შეძენის შემთხვევაში მეორე კოლოფი საჩუქარია, თუმცა ორი პაკეტის შეძენის შემთხვევაში ორი პაკეტიც შეიძლება რომ მომხმარებელს გადავცეთ საჩუქრად. ჟანა, ამ ყველაფრის გარდა, როგორც ვიცით, კომპანიაში გაქვთ სიახლეც, გაგვიზიარეთ ეს ინფორმაციაც. დიახ, გვანცა, ჩვენ გვაქვს ახალი ინოვაციური პროდუქტი, ეს არის Healthy Baby Kids-ი, რომელსაც კონკურენტი ბაზარზე არ ყავს. მთავარი შემადგენლობა მისი არის სიმბიოფილმი და ზღვის წყალი და მარტივად რომ ავხსნათ, რას აკეთებს ეს პროდუქტი? ქმნის 7 საათიან დამცველობით გარს ცხვირის ღრუს ლორწოვანზე და ხელს უშლის ვირუსისა და ბაქტერიის შეწებებას, კოლონიზებას, ამით ვიცავთ ჩვენს პატარებს შემდგომი გართულებისაგან. ეს პროდუქტი გახლავთ შვეიცარიული კომპანია Lallemand Pharma-ს მიერ წარმოებული პროდუქტი. რა თქმა უნდა, ამ პროდუქტზეც ერთი კოლოფის შეძენის შემთხვევაში მეორე კოლოფი მომხმარებელს გადაეცემა საჩუქრად. მოკლედ რომ შევაჯამოთ, ყველა აქ ჩამოთვლილ პროდუქტზე მიმდინარეობს 1+1 აქცია PSP-ს სააფთიაქო ქსელში 5 ივნისის ჩათვლით. ძალიან დიდი მადლობა საჭირო და ამომწურავი ინფორმაციის გაზიარებისთვის. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ PSP სააფთიაქო ქსელში GM Pharma საბავშვო ვიტამინებსა და მინერალებზე 1+1 შეთავაზება დაგხვდებათ. ამ აქციით სარგებლობას კი შეძლებთ 5 ივნისის ჩათვლით. მე ამით დაგემშვიდობებით და ყველას გისურვებთ წარმატებულ დღეს. ასევე წარმატებული დღე და დიდი მადლობა გვანცა ფიცხელაურს ამ საინტერესო ჩართვისთვის მივიღეთ ინფორმაცია შეთავაზებების შესახებ, განსაკუთრებით ბავშვებისთვის.